მოგესალმებით ყველას, მოკლედ გასული 24 საათი საკმაოდ მძიმე იყო უკრაინისთვის, იქიდან გამომდინარე რომ რუსეთმა პრინციპში რეკორდი მოხსნა, ახალი რაოდენობა აჩვენა მაქსიმუმი დრონების და რაკეტების გამოყენებით 800-ზე მეტი, 814 სამიზნე იყო, უფრო კონკრეტულად რომ ვთქვათ უკრაინის ცაში, აქედან უმრავლესობა იყო 800-ზე მეტი შაჰიდის ტიპის დრონები, კამიკაძე დრონები, ასევე იყო რამდენიმე ერთეული ბალისტიკური რაკეტა, რომელთაგან ვერც ერთის დაჭერა სამწუხაროდ უკრაინის თავდაცვის საჰაერო თავდაცვის სისტემებმა ვერ შეძლეს, ასევე იყო რამდენიმე ფრთოსანი რაკეტაც. მოკლედ აქვე მაქვს მე საინფორმაციო რუკაც, გრაფიკული გამოსახულებით, სადაც ნაჩვენები არის ტრაექტორიები, შაჰიდების შემოფრენის. აქ ერთი საინტერესო დეტალი არის, რომ მათ შორის პოლონეთის საჰაერო სივრცეც შემოერღვა რუსეთის საოკუპაციო ძალებს ამ შემთხვევაში და ერთი დრონი პოლონეთის ტერიტორიაზე დაეშვა. ამაზეც არის უკვე დადასტურებული ინფორმაცია და ბევრი რომ აღარ გავაგრძელო, მთელი უკრაინის ცა იყო გუშინ წითელი, ასე ვთქვათ, სიმბოლურად რომ მოვიხსენიოთ და კიდევ ერთი სიმბოლური ამბავი ასევე და რასაც აქვს ასევე განსაკუთრებული დატვირთვა, ეს არის ის, რომ პირველად ამ ომის მიმდინარეობის განმავლობაში დარტყმა განხორციელდა უკრაინის მთავრობის სახლზე. უკრაინის მინისტრთა კაბინეტი, სადაც არის განთავსებული კიევის ცენტრში, ამ შენობას დაარტყეს გუშინ რუსებმა. მე არ მაქვს ზუსტი ინფორმაცია, ეს იყო დრონით განხორციელებული თუ რაკეტა მოხდა, ამაზე უკვე შემდეგ სტუმართან ერთად ალბათ დაწვრილებით ვისაუბრებ. მანამდე გაჩვენებთ კადრს, აი ეს არის ფოტო. ხედავთ კიევის ცენტრალური მოედანი და სამთავრობო შენობა, რომელსაც კვამლი ასდის, აქ არის კიდევ უფრო ახლო რაკურსით ფოტო, სადაც ცეცხლიც ჩანს და აი ეს უკვე უფრო ახლოდან გადაღებული კადრი. ამ ამბავზე შეიძლება დამატებით ის თქვა, რომ არავინ არ დაშავებულა იმ მომენტში, როდესაც განხორციელდა შეტევა, მხოლოდ დაცვის თანამშრომლები იყვნენ მთავრობის სახლის შენობაში, არ იყო სამუშაო პროცესი, თუმცა თავად ფაქტი არის დიდი პოლიტიკური ამბავი პირველ რიგში, გარდა იმისა, რომ ზიანი მიადგა ინფრასტრუქტურას სამთავრობო შენობის, დიდი პოლიტიკური ამბავია. საინტერესო არის ახლა ამ შემთხვევაში უკრაინა როგორ უპასუხებს ამ ყველაფერს, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ვიცით, რომ მათ უკვე აქვთ ამის შესაძლებლობები, მათ აქვთ საკმაოდ დისტანციაზე მოქმედი როგორც რაკეტები, ასევე დრონები, მათ შორის ეროვნული წარმოების, უკრაინული წარმოების და საინტერესო არის მთელი იმ პოლიტიკური განცხადებების შემდეგ, რაც არაერთხელ მოგვისმენია, რომ მათ აქვთ შესაძლებლობები, მათ შორის ზელენსკისგან, რომ აქვთ შესაძლებლობა დაარტყან მოსკოვს, დაარტყან პეტერბურგს. საინტერესოა ახლა, მას შემდეგ რაც პირდაპირ სამთავრობო კორპუსზე მათ მიიღეს ეს იერიში, როგორ უპასუხებენ. ერთი კარგი ამბავი, რაც უნდა ვთქვა თავშივე, ასევე უკავშირდება უკვე საპასუხოდ უკრაინის მიერ განხორციელებულ დარტყმებს. ამ შემთხვევაშიც ეფექტურად ამოიღეს მათ მიზანში მორიგი ენერგოობიექტი. ახლაც საუბარი არის კრასნოდარის მხარეში, ერთ-ერთ დიდ საკმაოდ მსხვილ ნავთობგადამამუშავებელ ქარხანაზე, რომელიც პირველად არ გახდა უკრაინული შორსმოქმედი დრონების სამიზნე და ახლაც არის ცეცხლი, რამდენადაც ბოლო ინფორმაციას გავეცანი, იქ ჯერჯერობით ხანძარი ვერ ჩააქრეს და შესაბამისად მოპოვების სამუშაოებიც არის შეჩერებული. მოკლედ მეთოდურად უკრაინის შეიარაღებული ძალები ცდილობენ, რომ ეს პრიორიტეტი დატოვონ ტოპ პრიორიტეტებში, რომ მაქსიმალურად ურტყან რუსეთის ენერგორესურსებს, მათ საექსპორტო შესაძლებლობებს და შესაბამისად შეამცირონ რუსული ომის ბიუჯეტი. ეს არ არის მხოლოდ ის თემები, რომელზეც ამ ვიდეოში ვაპირებ საუბარს, უფრო ფართო მიმოხილვა მექნება. ერთგვარად დაუბრუნდი ძველ ფორმატს, როდესაც საშუალება მაქვს, რომ სტუმრებთან ერთად ვისაუბრო და ამ შემთხვევაში ოთო კონჯარია იქნება, ჩვენი მეგობარი და ძალიან კარგი სამხედრო მიმომხილველი, ალფა სიხშირის წარმომადგენელი, ჩვენი სტუმარი და ბევრ ამაზე ვისაუბრებ ოთოსთან ერთად, ვისაუბრებ ზაფხულში რა მოხდა, ამ ყბადაღებულ რუსული ზაფხულის კამპანიის შედეგები რა გვაქვს, ვინ რა მიიღო აი ამ მთელი ხოცვა-ჟლეტიდან, რაც მოაწყო მთელი ზაფხულის განმავლობაში რუსეთის შეიარაღებულმა ძალებმა. ვისაუბრებ ასევე ომის შემდგომი განვითარების პერსპექტივაზე ოთოსთან, ვის რა პოტენციალი აქვს, ვის რა რესურსი გააჩნია ამ ეტაპზე, რომ
წარმატებული შეტევები თუ კონტრშეტევები განახორციელოს, მით უმეტეს იმ ფონზე, რომ სულ უფრო და უფრო ხშირია საუბარი რუსეთის მხრიდან ახალი ძალების თავმოყრაზე დონეცკის ოლქში კონკრეტულად და ახალი კონტრშეტევი, უпростоრად ახალი მათი მასირებული შეტევის დაწყების რისკებზე საუბრობენ. ასევე გუშინ დადასტურდა ბუდანოვმა გააკეთა განცხადება, თუ სწორად მახსოვს, არ მეშლება ნამდვილად ბუდანოვის განცხადება იყო, რომ არ გამორიცხა მან დაზვერვის ინფორმაციაზე დაყრდნობით, რომ რუსეთში მზადდებოდეს ახალი მობილიზაციის რაღაც საერთო მობილიზაციის გამოცხადებაზე არის ამ შემთხვევაში საუბარი. ამ თემასაც გავშლით ოთოსთან ერთად და ვისაუბრებთ რა შესაძლებლობები აქვს უკრაინას შეიარაღების ცოცხალი ძალის და სამომავლოდ ტერიტორიების გათავისუფლების თვალსაზრისით. მოგესალმები მოკლედ ოთო, როგორ ხარ? დიდი ხანია ჩემთან სტუმრად არ ყოფილხარ. სხვათა შორის კომენტარებში წერდნენ ხოლმე მაყურებლები, რომ როდის გააგრძელებთ პოდკასტებს, როდის გეყოლებათ სტუმრები, კითხულობდნენ შენ, კითხულობდნენ კიდე გიგა ინაშვილს კითხულობდნენ ხოლმე კი და მოკლედ აქვე დავაანონსებ, რომ ძალიან ხშირად გვექნება სტუმრებთან ერთად მიმოხილვები და ინდივიდუალურადაც გავაგრძელებ იმ მიმოხილვებს, რასაც ვაკეთებდი ხოლმე. პრინციპში მე წარდგენაში ვილაპარაკე გუშინდელ შეტევებზე და ვისაუბრე ასევე მოსალოდნელ უფრო მასირებულ, ასე ვთქვათ, შეტევების კამპანიაზე რუსეთის მხრიდან, რასაც ამზადებენ და ამაზე იყო არაერთი ინფორმაცია, რომ დამატებით ძალები გადმოიყვანეს სუმიდან, ხერსონიდან და დობროპილია, სადაც მანამდეც იყო ესეთი მცდელობა, წარუმატებელი, იქ ხდება გარკვეულწილად თავმოყრა. ხო და აქედან გამომდინარე, მოდი პირველი კითხვა მექნება ზაფხულის კამპანიაზე პრინციპში, როგორ შეაფასებდი შენ მიღწეულ შედეგებს, რაც დადო რუსეთის შეიარაღებულმა ძალებმა და შემდეგ უკვე გავავრცელოთ პერსპექტივას. პირველ რიგში მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის და რა თქმა უნდა წარმატებულს ვუსურვებ თქვენს პროექტს. რაც შეეხება ზაფხულის კამპანიას, გადაღებულ თემას, რომელთაც ვაშინებდნენ, თვითონ ბაქი ბუქობდნენ, რომ აი ფრონტს გაარღვევდნენ და რაღაც ადმინისტრაციულ საზღვრებამდე თუ არა, მინიმუმ პოკროვსკს მაინც ავიღებთ. ეს იყო პროგრამა მინიმუმი, რომელიც ჰქონდათ დასახული რუსებს. ზაფხულის კამპანია წარიმართა ტრადიციულად წინა თვეებისა, იგივე ესე ვთქვათ მასშტაბი იყო, როგორც იყო ეს მაისში, აპრილში, მარტში, სახორცე შტურმებს ახორციელებდნენ რუსები. უწყვეტად იყო ზოგიერთ სექტორში უფრო მაღალი ინტენსივობით, ზოგიერთ სექტორში უფრო დაბალი ინტენსივობით. ნაკლებად იყენებდნენ ჯავშან ტექნიკას და მე ეს მაძლევს იმაზე ფიქრის, ესე ვთქვათ, საფუძველს, რომ ისინი შესაძლოა სექტემბერში ან პირობითად ოქტომბერში აპირებდნენ რაღაც უფრო დიდ გარღვევას, ცდელობას ყოველ შემთხვევაში. თუმცა აქ ყველაზე მნიშვნელოვანი რაც ერთგვარ გადასვლას გავაკეთებ ამ ხრივ, რომ ოქტომბერში მათი დიდი შეტევა ცოტა ესეთი ნაკლებად პერსპექტიულობით შეიძლება შევაფასოთ, იმიტომ რომ იწყება ეგრეთ წოდებული რასპუტიცა, ანუ ატალახდება ნიადაგი და ჯავშან ტექნიკას გაუჭირდება, ესე ვთქვათ, მანევრული შეტევების განხორციელება. ამიტომ თუ ისინი აპირებენ დიდ შეტევებს, როგორც ამის შესახებ თვითონ უკრაინელებიც აცხადებენ და რუსებიც და სხვადასხვა ინსაიდერებიც, ეს უნდა მოხდეს სექტემბრის ბოლომდე. და ამისთვის ექნებათ რაღაც პირობითად ოქტომბრის შუა რიცხვებამდე დიდი შეტევის დაწყების, ასე ვთქვათ, საშუალება და პერსპექტივა. ნუ ამ თემას მე რაც შევეხები, ახლა რაც შეეხება რომ ამოვწუოთ აი ზაფხულის კამპანიით, მათ რას მიაღწიეს. რამდენიმე სოფელი აიღეს, კი იყო წინსვლები კოპიანსკის მიმართულებაზე, პოკროვსკის მიმართულებაზე, დაახლოებით 3 კვირის წინ იყო შეჟონვა დობროპილიას მიმართულებაზე. ეს არის დონეცკის ფრონტი, პოკროვსკის ჩრდილო-აღმოსავლეთ მიმართულება. გავრცელდა ესეთი ინფორმაცია, რომ პირობითად სადღაც ბატალიონზე უფრო მეტი ჯგუფი, სადღაც 700-800 კაცი შეიჟონა. მათ მარშით გაიარეს აი ამ დობროპოლიესთან ახლოს აღმოსავლეთ სექტორში და რამდენიმე სოფელი დაიკავეს. ამის შემდგომ მათ ვერ გააგრძელეს ეს შეტევა, იმიტომ რომ წინსვლა განახორციელეს მოტოციკლეტებით, ანუ არ ყოფილა დიდი მექანიზირებული მხარდაჭერა, არ ჰქონდათ საბრძოლო მასალით მხარდაჭერა, აი ამ ჯგუფისთვის არ ჰქონდათ, რა თქმა უნდა,
საკვებით უზრუნველყოფა და რაღაც პერიოდის შემდეგ, პირობითად 1 კვირის შემდეგ მათ უკვე სერიოზული პრობლემები დაეწყოთ მომარაგების სახით და ამით ისარგებლა რა თქმა უნდა უკრაინის შეერთებულმა ძალებმა. საჰაერო სადესანტო ბრიგადები ჩაერთნენ ამ ოპერაციაში, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია აზოვის პირველი ბრიგადის როლი ამ დობროპოლიეს მიმართულებით ინფილტრირებული რუსების განადგურების მხრივ. პროკოპენკოს აზოვის პირველი კორპუსი მონაწილეობდა აი ამ ესე ვთქვათ ინფილტრაციის აღკვეთაში და ასე თუ ისე საკმაოდ ესეთი მნიშვნელოვანი წარმატება დადეს და აჩვენეს იმ მხრივ რომ იქ ინფილტრირებული და შემოჟონილი რუსების უმეტესი ნაწილი არის განადგურებული. ეს იყო რაღაც ისეთი მაქსიმალური ამბავი, იმიტომ რომ თუ დობროპოლიას დაიკავებდნენ, შემდგომ იქ ზემოდან საფრთხე შეექმნებოდა უკრაინას, უკრაინის შეერთებულ ძალებს, იმიტომ რომ თუ პირობითად დააგვიანებდნენ ისინი კონჩეტების განხორციელებას და უკრაინელები რუსები მოახერხებენ მექანიზირებული ნაწილების, ანუ კვეითთა საბრძოლო მანქანების, ჯავშანტრანსპორტიორების და ასევე ტანკების შემოყვანას და პირობითად თუ საკმარის რაოდენობით შემოვიდოდნენ FPV კამიკაძე დრონების ოპერატორები, ეგ უკვე უკრაინელებს ძალიან გაურთულებდა საქმეს და შესაძლოა პოკროვსკს საფრთხე შექმნოდა, იმიტომ რომ ზემოდან მოახერხებდნენ შემდგომ აქეთ დასავლეთის მიმართულებით წასვლას, აი პირობითად აი რუკაზე რო ვაჩვენოთ, აი დობროპოლია არის აი აქ, აი ამას თუ დაიკავებდნენ, ერთგვარ ზურგში მოიტოვებდნენ პოკროვსკს და იმ შემთხვევაში თუ აი აქედან შემოვიდოდა მექანიზირებული ნაწილები, ჯავშანტექნიკა, ანუ გაამაგრებდნენ ამ ზონას და შემდგომ უკვე წავიდოდა რამდენიმე მიმართულებიდან პოკროვსკის მიმართულებით შტურმი, რაც საკმაოდ გაართულებდა მათ, ესე ვთქვათ, აი ამ ზონის თავდაცვას. მაგრამ ეს არ მოხდა და რუსების წინსვლა დარჩა. ხო, აქ კიდევ მთავარი ამბავი რაც იყო, სხვა ვიდეოებშიც გქონდა ამაზე საუბარი, იყო ის, რომ აქ მნიშვნელოვანი თავდაცვითი ზღუდე არის უკრაინის და ამის გადალახვაზე იყო საუბარი ამ შემთხვევაში. ხო, იცი რა, გადალახვა რატო შეძლო სახელმოდი ეს ავხსნათ, იმიტომ რომ პროპაგანდისტული ქართული საქართველოს რეალობაში პრორუსული არ გვაკლია. ხო, პრორუსული განწყობები ძალიან არასწორ მესიჯებს ავრცელებს ქართულ აუდიტორიაზეც და შესაბამისად იქმნება ესეთი რაღაც ილუზია, რომ აი გაარღვიეს. ნუ არის თავდაცვითი ხაზი, ამ თავდაცვითი ხაზის გავლა შესაძლებელია პირობითად სწრაფადმავალი მოტოციკლეტებით, ხო? იმიტომ რომ სწრაფად მიდიან და იქ არის რაღაცა თხრილები, ტანკსაწინააღმდეგო ზღუდეები, არის ტანკსაწინააღმდეგო დრაკონის კბილები, რომელიც ესეთი კონუსისებრი ის კონსტრუქცია, იმისთვის რომ ტანკმა არ გაიაროს და ნუ გარღვევას უწოდებენ ამას, რომ სწრაფად გაიარეს. მაგრამ ნუ სწრაფად რო გაივლი, იქ შენ თუ მექანიზირებული ნაწილები უკან არ გაზღვევენ და მალე არ ჩაერთვებიან პროცესში იმისთვის რომ შენ იქ გადაგარჩინო, განწირული ხარ, განადგურება გემუქრება, იმიტომ რომ იქ გელოდება უკრაინული FPV კამიკაძე დრონები, არტილერია, ნაღმწყორცნი, სნაიპერები და ქვეითებიც, რა თქმა უნდა და ზუსტად ეს მოხდა, რაც ახლა ვახსენე, ხო? ანუ შემოვიდნენ კი გაიარეს სწრაფად, მაგრამ უკან ვეღარ დაბრუნდნენ, იმიტომ რომ ის მხარდაჭერა რუსებმა ვეღარ აღუთქვეს. ნუ ეს რუსებს რეალურად პროპაგანდისტვის უფრო სჭირდებოდათ, ვიდრე ჩემი აზრით პროპაგანდაზე იყო ეს აგებული იმისთვის, რომ აი ეჩვენებინათ მოსახლეობისთვის, რომ აი ვარღვევთ. რეალურად რომ თან აქ უნდა აღნიშნო ერთი ამბავი, რომ ეს ამბავი, როდესაც მოხდა, ზუსტად ემთხვევა ალიასკის სამიტს. თუ გახსოვს, ზუსტად დაემთხვა ალიასკის სამიტს, როცა პუტინი ხვდებოდა ტრამპს. ეს მოხდა 11 აგვისტოს დაიწყო, თუ სწორად მახსოვს 10 აგვისტოს ეს დობროპოლიას მიმართულებით შეტევა და 15-ში ჰქონდათ მათ შეხვედრა და ამიტომ ძალიან ესე ვთქვათ ევროპულ მედიაშიც, ამერიკულ მედიაშიც ძალიან იბუსტებოდა ეს ინფორმაცია, რომ აი უკრაინელებს ფრონტი გაურღვიეს. ფრონტის გარღვევა არის ესეთი კონსოლიდირებული მოქმედების ერთ-ერთი რაღაცა გამოხატულება, სადაც არის ჩართული მექანიზირებული ნაწილები, თავისი კოლონებით, FPV კამიკაძე დრონების ოპერატორების შემოსვლით და ასე შემდეგ. ეს იყო უბრალოდ რეიდი, ესე ვთქვათ, რომელიც რუსულმა პროპაგანდამ საკუთარ მოსახლეობაში გაყიდა იმ მხრივ, რომ აი გავარღვიეთ. ყველაფერი ვერ გაარღვიეს, ანუ განადგურდა ეს ხალხი იქ, რაღაც ნაწილი გადარჩენილია და მათი ამოხოცვის და განადგურების ოპერაცია ახალ მიმდინარეობდა. სხვა შორის მე დარწმუნებული ვარ შენც ნახავდი, იმიტომ რომ ალფაზე დავდე ვიდეო, უკვე 600.000 გაცდა
ამ ვიდეოს ნახვები. რამდენიმე დღის წინ დავდეს, სადაც ერთი უკრაინელი ჯარისკაცი ანადგურებს ორ რუსს. კი. ახსოვს ეგ ვიდეო? ზურგიდან რომ თავისიანი რო ეგონათ, ხო, ეგ მაგარი ადრე იყო. აი აქ იყო, დობროპილიეს სექტორში იყო, სადღაც აი ამ წითელ ზონაში. ზუსტად არ მახსოვს რომელი სოფელი იყო, მაგრამ სადღაც აი აქ იყო. ანუ რა მინდა ამით თქვა, რომ უკრაინის 425 მოიერიშე პოლკის მებრძოლი ინფილტრირებული იყო რუსების პოზიციაზე და რუსებს არ ეგონათ, რომ იქ უკრაინელები დადიოდნენ და თავისიანად ჩათვალეს ეთყობა სამხრეები და ის ამცნობი ნიშნები უკრაინული არმიის არ ჰქონდა და თავისიანად რომ მიიჩნიეს, მე გაანადგურა ეს ორი ჯარისკაცი. ამით იმის თქმა მინდა, რომ იქ უკრაინელები სტაბილიზებას ახორციელებენ სიტუაციის და ასე ვთქვათ, იქ კონტროლზე ასე თუ ისე აყვანილი აქვს სიტუაცია, მაგრამ ბოლო დღეებია ინფორმაცია ვრცელდება უკრაინის დაზვერვის მხრიდან, რომ რუსები ამზადებენ გენერალურ შეტევას. ეს გენერალური შეტევა უნდა იქნეს, რა თქმა უნდა, დონეცკის ფრონტის მიმართულებით, დონეცკის აი ამ ფრონტზე, უშუალოდ პოკროვსკის მიმართულებაზეა საუბარი, მირნოგრადზე და აქეთ დობროპილიაზე. ფიქსირდება სუმიდან და ხერსონიდან ძალების გადმოსროლა, სადღაც იმაში ჩასოვიართანაც დააფიქსირეს მოტონსროლელი დივიზია, რომელიც გადმოისროლეს ხერსონიდანო. ეს ჩასოვიარი, ხო. ჩასოვიარი პოკროვსკთან არაფერშოში არ არის, აქეთ არის ჩასოვიარი. ეს არის კონსტანტინივკას მიმართულებაზე არის. ნუ ჩასოვიარი ასე თუ ისე რუსებს აღებული აქვს, მაგრამ მაინც კონტროლი ვერ დაამყარეს და დასავლეთ სექტორზე აი ამ ზონაში სიტუაციას ამ დრომდე ვერ აკონტროლებენ, იმიტომ რომ თან ძალიან კატასტროფული დანაკარგები აქვს მიღებული ბოლო 2 წლის განმავლობაში. და ნუ აი აქ მზადდებაო ესე ვთქვათ დიდი დაჯგუფება იმისთვის რათა კონსტანტინივკას დაარტყან. ეს კონსტანტინივკა რა სჭირდებათ? ანუ კონსტანტინივკა არის ერთ-ერთი დამაკავშირებელი საავტომობილო გზის ესე ვთქვათ ზონაში მოთავსებული განლაგებული იმისათვის რათა მერე დაუკავშირდნენ აი აქ თავარ ზონას. ეს არის კრამატორსკი. ნუ რუსების მთავარი ოცნება კრამატორსკი და სლავიანსკი. მთავარი ოცნება არის ჯერჯერობით, რა თქმა უნდა, მხოლოდ ამით შემოიფარგლება ის, რომ მათ დაიკავონ კრამატორსკი და სლავიანსკი და ამით დახურონ დონეცკის ოლქი და გავიდნენ ადმინისტრაციულ საზღვრებზე და ამას თუ მიაღწევენ პირობითად მე გამოვრიცხავ ამას დღევანდელი მოცემულობიდან, მაგრამ დაუშვათ ჰიპოთეტური მოცემულობა, რომ კრამატორსკი და სლავიანსკი თუ აიღებენ, რუსები ომს შეწყვეტენ და ამას გამოაცხადებენ გამარჯვებად. იმიტომ რომ რაღაცა პროგრამა მინიმუმის გაყიდვის საშუალება ექნება საკუთარ მოსახლეობაში, მაგრამ ამის არც ალბათობა დღეს და რუსები ამაზე ჯერ ვერ ფიქრობენ, ჯერ ესე ვთქვათ, ვერ ორიენტირდებიან ამაზე, იმიტომ რომ ჯერ პოკროვსკი უნდა აიღო. კარგი, მაშინ მოდი მაგაზე ვილაპარაკოთ. ეხლა რაზე დაყრდნობით ამბობ მაგას? ანუ რომ ვერ მოახერხებენ აი ამ შეტევის ასე ვთქვათ წარმატებით განხორციელებას. ხო, არა, მე არ ვამბობ. ხო, ერთი რამ მინდოდა კიდევ მეკითხა. ესეთი ტენდენცია ხო წამოვიდა ბოლო ვიდეოებში, ამასაც მქონდა ეგ კოლონებით რომ დაიწყეს ჯავშან ტექნიკით ესე პირდაპირ ციკლზე წასვლა და 2-3 ასეთი იყო ბოლო დღეებში, რაც ხო, მაგრამ ანუ მანამდე ხო არ იყო ხოლმე ეს, მანამდე ხო იყო ძირითადად ეს ეგრეთ წოდებული შტურმავიკებით და მოტოციკლებით, რაზეც შენ საუბრობდი. აი ამ შემთხვევაში თუ ჩვენ საუბრობთ, უფრო ეხლა იყო მცდელობები და ვერ შედგა, ხო? მაგრამ თუ საუბრობთ რაღაც დიდი კოლონების ესე ვთქვათ შეტევები იყო იქ რაღაც 5-6 კი ბატონო, ერთეული ჯავშანტეკი. ამ შემთხვევაში თუ აი ესეთი მასობრივი იერიშები დაიწყეს მათ. რაზეც არის საუბარი, ხო, რომ ეგ მზადდება. რამდენად აქვს პერსპექტივა და თუ არა, მაშინ რა გვაწყობს მაგას? მოდი რა ობიექტურობისთვის ვიტყვი, ახლა ზოგადად პროგნოზი სამხედრო მოქმედებებთან დაკავშირებით ცოტა უღირსი რაღაცა არის, იმიტომ რომ იქ ბევრ დეტალზე არის დამოკიდებული. ანუ საბოლოო ჯამში გულისხმობ რამდენად აქვს თავდაცვის შესაძლებლობები წესრიგში უკრაინას ამიტავს. იცი რა, თავდაცვის შესაძლებლობები აქვს უკრაინას, მაგრამ ცალკეულ ზონებში სჭირდება უფრო მეტი ცოცხალი ძალა, ვიდრე დღეს არის. ამიტომ ბოლო ინფორმაციები, რაც ესე ვთქვათ, სხვადასხვა ინსაიდერულ წყაროებზე დაყრდნობითაც მაქვს და თან ესე ვთქვათ, ღია წყაროებითაც ითქვა,
ფიქსირდება სლავიიდან, სუმიდან, არა მარტო რუსებს გადმოყავთ, უკრაინელებსაც გადმოყავთ ძალები. ცენტრალური სექტორებიდან დასვენებული რეზერვები, რომლებსაც ჯერ არ მიუღიათ ომში მონაწილეობა და ასევე ის ნაწილები, რომლებსაც გარკვეული პერიოდი ასვენებდნენ, ავსებდნენ, აკომპლექტებდნენ და ამზადებდნენ რაღაცისთვის და ამ შემთხვევაში გამოიყენებენ აი ამ შეტევის შესაჩერებლად თუ მოდი ჯერ ვთქვათ იმაზე თუ ეს შეტევა დაიწყო. იმიტომ რომ შეიძლება ეს იყოს IPSO, რომელსაც ავრცელებენ უკრაინელები სპეციალურად, ან პირიქით ავრცელებენ რუსები სპეციალურად, ხო? იმიტომ რომ მსგავსი ინფორმაციების ესე ვთქვათ, გაბუსტვა ბევრჯერ მინახავს ამ ომს პირველივე დღიდან ვაკვირდები და მსგავსი შემთხვევები 2023 წლის შემდგომ აი ის კონტრშეტევა, ხო, უკრაინელებმა განახორციელეს, აი მაგის შემდეგ ძალიან ხშირია, ხო, რომ აი დაიწყებენ შეტევას, გადაბუგავენ ყველაფერს. ამიტომ ნახოთ, თუ დაიწყება ეს შეტევა ისე, როგორც ამას ღია წყაროები გვეუბნებიან, ძალიან დიდი ბრძოლა იქნება, მე ვიტყვი, რომ ამ ომში ერთ-ერთი კი არა, ალბათ ყველაზე სისხლისმღვრელი ომი იქნება, ბრძოლები იქნება, იმიტომ რომ თუ ეს დასტურდება, რომ რუსები მან აგროვებენ 100,000-ზე მეტ დაჯგუფებას და თან ასობით ჯავშან ტექნიკას, ხო, სერიოზული შეტაკებები იქნება, მაგრამ უკრაინას აქვს გამოცდილება, რომ ესეთი დიდი შეტევებიც მოიგერიონ. მათ მოუგერიებიათ უგლედართან, ყოფილა ესეთი შემთხვევები ბახმუთთან ძალიან დიდი დაჯგუფება გაანადგურეს 100,000 კაცთან დანაკარგები ბახმუთში რუსების. მაგრამ ჩემი აზრით ყველაზე ესე პესიმისტურ რაკურსში თუ შევხედავთ, ყველაზე მეტს რა შეიძლება რომ მათ მიაღწიონ. ეს იქნება პოკროვსკის აღება, მთელი თავისი აი აგლომერაციით, მირნოგრადით, არ ვიცი დობროპილია იქნება თუ არა, მაგრამ კრამატორსკისა და სლავიანსკის დაკავებას მე ამ შემთხვევაში, აი აქ გულისხმობ კრამატორსკსა და სლავიანსკს, ამ მოცემული მომენტისთვის არარეალისტურად მივიჩნევ, იმიტომ რომ ძალიან დიდი დანაკარგები და ძალიან დიდი ძალების ესე ვთქვათ მობილიზება მოუწევთ იმაზე ჯერადობით მეტი, ვიდრე დღეს ინფორმაცია ვცელდება. ხო, და ამიტომ მე საერთოდ მგონია, რომ კრამატორსკს და სლავიანსკს ამ ომის ეს ომი ისე დასრულდება, რომ ვერ აიღებენ ამ დასახლებებს რა. იმიტომ რომ ეს დასახლებები არის იმ დონეზე გამაგრებული, რომ აქ რავი რუსებს მოუწევთ ალბათ 9 მილიონიან, შეიძლება მილიონის ჩაწვენაც, როგორც მაკრონმა თქვა, ეს სიტყვა გამოიყენა რუსებმაო მილიონ ჯარისკაცზე მეტი ჩააწვინესო უკრაინასთან ომშიო და ამიტომ ისინი წარმატებას ვერ აღწევენ და აი ფრაზას გამოიყენებდი მეც რომ კიდე მილიონის ჩაწვენა მოუწევთ იმისთვის რომ დონბასის ადმინისტრაციულ საზღვრებზე გავიდნენ და არის თუ არა ამისთვის მზად რუსეთის სამხედრო ელიტა, სამხედრო რესურსი, საზოგადოება, ну ამას მომავალი გვაჩვენებს რა. კარგი, მოდი შემდეგი საკითხი რაც მინდა შემოვიტანო, ეხება ნაწილობრივ შევეხეთ, მაგრამ უკრაინის მზადყოფნას და უკრაინის შესაძლებლობებს, მათ შორის მინდა ვისაუბროთ ამ ბლოკში შეიარაღების ნაწილში და იქ ახალ ბალისტიკურ და ფრთოსან რაკეტებზე, ასევე დრონებზე და მთელ ამ წარმოებაზე, როგორც ზელენსკიმ თქვა, უკვე 60%-ს, რომელიც შეადგენს ამჟამად მათ შეიარაღებაში უკვე ეროვნული წარმოების. მაგრამ მანამდე მინდა ესეთი კითხვა დაგისვა რა, პრინციპში მგონია რომ ჩემი ვიდეოები ერთ-ერთი მთავარი მისია არის რაღაცნაირად ამ პროპაგანდასთან დაპირისპირება. და ამ პროპაგანდის მთავარ გზავნილებს ძალიან ხშირად ვაკვირდები ხოლმე. ერთ-ერთი მთავარი გზავნილი რაც არის, ჟღერს ესე რომ რუსებს ბევრი შეუძლიათ გაცილებით უბრალოდ ბოლომდე არ იყენებენ ამას. ჰუმანურები არიან, კეთილები არიან. ბოლომდე არ იყენებენ და ძალიან არ გააბრაზონ უკრაინელებმა აი ამ შეტევებით, რომლებსაც ისინი ახორციელებენ, თორემ მერე რაც მოუვათ თავის თავს დააბრალონ და არ უნდათ და ნუ გაამწარებენ. აი დაახლოებით მათ შორის ამას ამბობენ ხოლმე ეს ბჭყალებში კეთილმოსურნეები რო არიან, ხო იცი ეს უკრაინის რა უქნეს უკრაინას აი ეგ კატეგორია რა, რომ ხა მაგათ არ შეუძლიათ, არ უნდათ თორე ისე იმდენს იზავენ, რომ ბოლომდე გაასწორებინებენ მიწასთან. მაინტერესებს აი ამაზე რა შეიძლება ვუპასუხოთ, როგორ იცი, უფრო კომპეტენტურად
ну ჯერ ერთი აბსურდია თავიდან ბოლომდე ხა 800 რაღაცა დრო 14 დრონი გაუშვეს გუშინ თქვა ამით დავიწყე ეს ვიდეო ну ამაზე მეტი არ ვიცი რა მაშინ ატომური უნდა გამოიყენონ ხო მაგრამ მოდი შენი პოზიცია მითხარი ამ ყველაფერს მოდი მე ვიტყვი ეს შენს ერთ-ერთ ლაივში ვახსენე და კოცი ტროლებისგან ბევრი აუგი დავიმსახურე ამისთვის მაგრამ მოდი კიდე გავაღიზიანოთ ეს ხალხი იმიტომ კი არა რაღაცა ჩვენს ესე ვთქვათ რაღაც ჩვენ ეგოს არ ვიყავთ რა ნუ ჩვენ უბრალოდ ობიექტურად ვიღაცა სხვა ხალხი შეყავთ ხო ანუ ჩემი მთავარი ნიშა პირობითად ალფაზეც და ზოგადად სვაპარაგობ არის ის რომ სიმართლე არ უნდა დამალო რაც არ უნდა მწარე იყოს ის იმიტომ რომ როცა რაღაცა მოლოდინს ქმნი ხო შეგიძლიათ რაღაც იმებით შეფუთო რაღაც მანევრები გააკეთო რაღაცები დამალო მაგრამ მე ეს მაინც ესე ვთქვათ გავრცელდება და ისევ დაზიანდება ის ხალხი რომელიც არის პირობითად ჩვენი ქვეყნის ევროატლანტიკური ალიანსში ინტეგრაციის მხარდამჭერი ხო აქედან გამომდინარე ჩვენი მთავარი პრიორიტეტი არის რომ ვთქვათ სიმართლე არის ის რომ რუსეთი ამომს ვერ მოიგებს ეს არის გამორიცხული აი შანსი არის 0 და რატომ რუსეთის მთავარი მისია რა იყო ამ ომში ხო ანუ უკრაინის სახელმწიფოს განადგურება ეს მარტივად რო ვთქვათ ახლა არ შევეხები იქ ოლქებს რეგიონებს ეს მისია ვერ შესრულდა ასევე ისიც რომ და ვერც შესრულდება რომ უკრაინის არმია განადგურდეს და აი ახლა ამ მოლაპარაკებებით რომელიც მიმდინარეობდა ტრამპთანაც შემდგომ იქ რაღაცა არაფორმალური ინფორმაციების გაცვლები ერთმანეთში რუსების პოლიტიკური ელიტისგან მოთხოვნები იმასთან დაკავშირებით რომ აი თუ თქვენ გინდათ ომის შეწყვეტა ჩვენც გვინდა ომის შეწყვეტა მაგრამ გადით მეგობრებო დონბასიდან ანუ ეს მოთხოვნა არის იმიტომ რომ ისინი ვერ აღწევენ სამხედრო გზით პროგრამა მინიმუმსაც კი რომელიც გულისხმობს დონბასის რეგიონის აღებას ხო აქ ამით იმის თქმა მინდა რომ პროპაგანდისტები როდესაც ამბობენ რომ აი რუსეთს ჯერ ომი არ დაუწყია რომ აი უკრაინა არის ნუ ბომბავს რუსეთის ქალაქებს თორე მე მართლა გამოიყვანს ნამდვილ ჯარს და ეს ახლა ლოთები გამოყავს თორე ნამდვილი ჯარი თუ გამოიყვანა რუსეთმა თქვენ წარმოიდგინეთ რომ რას უზამს თორე უკრაინას ხო ეს არის მათი ესე ვთქვათ მთავარი აქცენტი რაზეც საუბრობენ და ეს არის ყველაფერის სისულელე რუსეთი ყველაფერს იყენებს არ დარჩა არაფერი რაც რუსეთს არ გამოუყენებია და კიდევ ერთხელ ვიტყვი 100 ჯავშან ტექნიკის 100,000-ზე მეტი ერთეულია განადგურებული. იქ თავისი ქვეითთა საბრძოლო მანქანა, ჯავშან მანქანა, ჯავშან ტრანსპორტიორები, ტანკები და ასე შემდეგ. და ყველაფერი რაც კი რამ ახალი ქონდა, ძველი ქონდა, ახალი ქონდა, სჭირდებოდა რეზერვში ქონდა, ყველაფერი გამოიყვანეს, ყველაფერს იყენებენ, მაგრამ შედეგი რა არის? შედეგი არის ის, რომ აი მათ უხეშად ვიტყვი, უფრო კარგად აღწერს აი ამ მოცემულობას პოკროვსკთან ბუქსაობენ. და ვერ აი მეორე არმია სოფლიოს, რომელიც თავის დარად ამ მეორე არმიის თავარსარდალი მხოლოდ ტრამპს ხომ მიიჩნევს და ზელენსკის არ ხდება, მაგრამ მისი არმია ბუქსაობს აგერ პოკროვსკთან, კონსტანტინოვკასთან, ჩასოვიართან და ვერ მიდის წინ და ვერც მიაღწევს იმ დასახულ მიზანს დღევანდელი მოცემულობით, რა მოცემულობაც დგას და რა ვიცი ამ პროპაგანდისტებს შეუძლიათ თავიანთი ხალხი, თავიანთი სამიზნე აუდიტორია ამყოფონ სრულ სიცრუესა და სრულ ესე ვთქვათ ვაკუუმში და უთხრან რომ ჯერ მოიცათ რუსეთი ხვალდაზე უკრაინა რო გააღიზიანებს, მერე გამოიყვანს ნამდვილ ჯარს, ნამდვილ რუსს და დაიწყებს ნამდვილ ომს. რეალურად მეტი არაფერი არ გააჩნიათ ბირთვული იარაღისა, რაც არ გამოუყენებიათ. სოფლიოს მეორე არმიას, რომელსაც უბომბავენ სიღრმეში 4000-2500 კილომეტრის სიღრმეში სტრატეგიული ავიაციის ბაზებს და სტრატეგიულ ბომბდამშენებს, რომელიც ბირთვული ტრიადის მეორე კომპონენტს წარმოადგენს, ხო? ანუ ესენი არის თვითმფრინავები, რომლებიც ატარებენ ტაქტიკურ ბირთვულ იარაღს და იქ მთავარი დასაყრდენია რუსეთის ძალის და ამით იმის თქმა მინდა რომ რა ვიცი, ყველაფერს მიწვდნენ, ბევრი გაანადგურეს, ბევრი ესე ვთქვათ შეურაცხყოფა მიიღეს უკრაინისგან, რომელსაც საერთოდ საკუთარ დარად არ მიიჩნევენ და ნუ მოცემულობა არის ესეთი, რომ პროპაგანდისტებს შეუძლიათ ილაპარაკონ ის, რაც სურთ, იმედზე იქნება ეს პოზიტივიზე თუ სადაც უნდათ, მაგრამ რეალობა არის ესეთი, რომ რუსეთი ომს ვერ იგებს და ვერც მოიგებს, იმიტომ რომ საკუთარ პროგრამა მინიმუმსაც ვერ შეასრულებს და ვერ აიღებს დონბას
მაგრამ მე კიდევ ერთხელ ვიტყვი ახლა ეს მე რაღაცებმა არ დააკონვერტირონ. მე არ გამოვრიცხავ რომ დღეს რა ინფორმაციაც ვრცელდება, შეიძლება პოკროვსკი აიღონ, პირობითად ვინოგრადი აიღონ, დობროპილი აიღონ, მაგრამ ამ ომს რუსეთი ისევ ვერ დაასრულებს, რომ დონბასი ხონდეს აღებული ამის თქმით. მეორე ამბავი, რასაც ძალიან ჩააჭირეს დიდი ხანია უკვე, არის ესეთი, რომ აი რა უქნეს უკრაინას, ხო? ანუ ეს ხო არის, რომ რუსეთი დიდია ძმაო და გაჩერდი და რაღაც აი რა მაგას ვისებრძვით და მეორე არის, რომ აი რა უქნეს უკრაინას, ეს მშვიდობის ყოფილები ხო ვახსენე უკვე. და პრინციპში მაგის საფუძველს აძლევს ის, რომ ყოველდღე დღეს მაგალითად ხო, ეს კიევზე თავდასხმის დროს რაც ვნახე 32 წლის გოგო დაიღუპა 2 წლის შვილთან ერთად, მე მგონი, თუ თვეების შვილთან ერთად. ანუ ეს არის რის საფუძველსაც აძლევს რეალურად რუსეთის ომი, ეს რა ვიცი, რაღაც ამორალური საქციელი, მუდმივად პირდაპირ სარაკეტო იერიშები საცხოვრებელ კომპლექსებზე. ანუ რაზე ვლაპარაკობ დღეს მე მგონი ფეხბურთელიც ამბობდა ვიღაც მე მგონი უკრაინის ნაკრების წევრი არის თუ არ ვცდები მის სახლს მოარტყეს და ამ შემთხვევაშიც რა სიტყვიანო რომ აქ იარაღს ვინახავდიო თუ რაღაცა მიდგაო ხო ანუ მთელი ამბავი ის არის რომ ანუ ამ ყველაფრის ფონზე რაც შენ ახსენი რომ სადღაც ბუქსაობენ და ვერ მიდიან წინ კომპენსაცია ხდება იმით რომ მუდმივად ურტყამენ სამშვიდობო ობიექტებს ურტყამენ იქ რაღაცა მშვიდობიან მოსახლეობას აწიოკებენ და ამაზეც პრინციპში ერთადაც და ცალ-ცალკე ძალიან ბევრი გვისაუბრია. მაგრამ ხო, ну ეს არის ფაქტი, კი ბატონო, მაგრამ უბრალოდ მე მინდა იფხავს ვკითხო, ვინც ამას არგუმენტად ასახელებს ხოლმე, რომ ანუ ეგ რატომ ამართლებს რუსეთს ამაზე დაფიქრდნენ, ხო? ანუ ის რომ აი რას უშვებიან უკრაინას, მე საბოლოოდ მაინც რაღაც უკრაინის საწინააღმდეგო არგუმენტად ტრიალდება ხოლმე და ანუ ის ხალხი თავს იცავს ნამდვილად. ამ სხორპლის მიუხედავად და აბა ეგ კითხვა იქით შეაბრუნეს როგორ მე ეს კეთილშობილი ერთმოწმუნე რუსეთი რატომ ბომბავს ყოველდღე მშვიდობიან მოსახლეობას. მათ შორის ეკლესიებსაც. მათ შორის კი ბატონო ეკლესიებსაც პირველივე დღეებიდან ომის. სხვათა შორის 2025 წლის მონაცემებით 300-ზე მეტი ეკლესია აქვს რუსებს დანგრეული რაკეტებით თუ საარტილერიო დარტყმებით. კარგი, ეხლა მოდით წავიდეთ უკვე უკრაინის შეიარაღებაზე და მოდი რა მე ერთ რაღაცას ვიტყვი, სანამ ახალ თემაზე გადავალთ. ანუ ზელენსკის დიპლომატიურ სკილებს მინდა ხაზი გაუსვა რა. 2025 წელი არის იმით აღსანიშნავი, რომ ზელენსკის აქვს გაცილებით მეტი მხარდაჭერა დასავლეთისგან, ვიდრე ჰქონდა 2024-ში და 2023-ში. ზელენსკი ვინმე თუ ამ ომს არ ასრულებს და არ აქვს მზაობა ამ ომის და სისხლისღვრის შეჩერებისკენ, ეს არის პუტინი, რუსეთი და მისი ელიტა და აი ეს რომ მათ არ სურთ ომის დასრულება, ყველაზე მკაფიოდ, ყველაზე ესე ვთქვათ გამჭვირვალედ წარმოაჩინა ზელენსკიმ. მან ყველა ნაბიჯზე თანხმობა განაცხადა, რომელიც მიმართული იქნებოდა ომის დასრულებისა და სამშვიდობო შეთანხმების გაფორმებისკენ. ტრამპის ყველა ინიციატივას დათანხმდა. ტრამპის მიერ ბოლო ესე ვთქვათ წარმოდგენილ ვადებზეც, ასევე პუტინთან შეხვედრას დათანხმდა სამხრივ შეკრებას, დათანხმდა ასევე საჰაერო ზავს, აღდგომის პერიოდში იყო რაღაც ზავი, ასე ვთქვათ, ჰაერის და ზღვაზეც. ანუ ყველა ნაბიჯი გადადგა იმგვარად, რომ ესე ვთქვათ, დაუდასტურა მსოფლიო მოსახლეობას, რომ ის რეალურად მშვიდობისკენ არის მიდრეკილი. მას სურს მშვიდობა და თანახმა არის იმ ძნელ მოცემულობაზეც კი დათანხმდეს, რომელიც გულისხმობს მიმდინარე ფრონტის ხაზებზე გაყინვას ომის. მაგრამ ნახე რა თემაა, ანუ მიმდინარე ფრონტის ხაზებზე ეს ომი რო გაიყინოს, ნიშნავს, რომ რუსეთმა ომი წააგო, იმიტომ რომ ვერ მოიგო. და როდესაც ისტორიულად რუსეთი ომს ვერ იგებდა, ნიშნავდა ყოველთვის იმას, რომ აგებდა. იგივე ფინეთის მაგალითზე რო ავიღო, კარელია კი დაიკავა რუსეთმა, ხო? მაგრამ კარელია კი არ იყო რუსეთისთვის თავარი მიზანი, მიუხედავად იმისა, რომ პროპაგანდისტები რუსები და საქართველოში წარმოაჩენენ, რომ აი კარელიის გამო დაიწყო ომი. არა, კარელიის გამო კი არ დაიწყო მან ომი, დაიწყო იმისთვის, რომ ჰელსინკი, ესე ვთქვათ, მის კონტროლ ქვეშ ყოფილიყო, იმიტომ რომ რიბენტროპ-მოლოტოვის პაქტი 1939 წლის 23 აგვისტოს იყო ესეთი, რომ ლიტვა პირობითად უნდა ყოფილიყო გერმანიის გავლენის ქვეშ, აქეთ უნდა ყოფილიყო ფინეთი და ნუ ხო არ გავაგრძელებ რა, ანუ ამით იმის თქვა მინდა რომ როგორც ფინეთის ომში, ზამთრის ომში ვერ მიაღწია რუსეთმა თავის შედეგს
და ეს გაფორმებულია მსოფლიო ისტორიაში როგორც დამარცხება, იგივე ჭირს დღესაც და ამიტომ ვერ თანხმდება რუსეთი აი ამ მიმდინარე ფრონტის ხაზებზე გაყინვას, იმიტომ რომ რას ეუბნება მე ხალხს, რომ მილიონი ჯარისკაცი დაკარგა, ეკონომიკა ამ მდგომარეობაშია, მე ეს 100,000 ადამიანი ომიდან თუ დაბრუნდება, ნუ მთელი წება პრობლემებია. ეკონომიკა და სოციალური მოკლედ რო შევაჯამოთ, მინდა ვთქვა, რომ ზელენსკიმ აი ტოპ კლასი დადო დიპლომატიის, ძალიან გაიზარდა, ძალიან დაიწყო, ისწავლა სწორი მესიჯებით აქცენტირება ისეთ რთულ მომლაპარაკებელ პირებთან, როგორც ტრამპია და მიუხედავად იმისა, რომ ტრამპს შესაძლოა არ სურდეს რაღაც კონკრეტულ კეისებში უკრაინის მხარდაჭერა წარმოაჩინოს, ზელენსკი არ უტოვებს არც ერთ ესე ვთქვათ გზას, რომ ეს ხაზი არ გაატაროს. აუ, რადგან მაგას შეეხება პრინციპში ისეც უნდა ვახსენოთ ალბათ ბოლოს ცინიზმის ზღვარი გადაკვეთეს და მოსკოვში დაპატიჟა, რომ ჩამოვიდეს აქ ჩვენო რაღაცა უსაფრთხოების გარანტიებს შეუქმნისო, ანუ ხმამაღლავით სინოდი და მე მაგაზე ზელენსკიმ უპასუხა თვითონ ჩამოვიდეს კიევში. ხო, ესეც გასაგებია, მაგრამ აქ მინდა ხაზი გაუსვა რას, იცი რომ ზუსტად მაგის გამო რაც შენ ახსენებ, რომ ყველაფერს დათანხმდა, ყველაფერზე წავიდა და ასე და ასე. შემდეგ ეგ ეხა ცოტა დიპლომატიური ეთიკის და არ ვიცი, თუ გინდათ ტრადიციის და კულტურის თუ არ ვიცი, როგორც გინდა ისე დავარქვათ, კლასის, დიპლომატიური კლასის კუთხით რო შეხედო, ეხა აი რაც პუტინის ბოლო განცხადება იყო, რომ ჩამოვიდეს აქ მოსკოვში შევხვდებიო. ხო, იყო რაღაცა FSB-შნიკური რაღაცა. ხო, აი ძალიან დაბალი უბანში გამოდი. აბიჟნიკური და ზუსტად. ანუ ეგ იყო ძალიან დაბალი კლასის მაჩვენებელი რა, ანუ შენ აი ხარ ბულერი სამხრივ შეხვედრაზე, როდესაც მიდის საუბარი თუ ასე შემდეგ, იქ ცალ-ცალკე ლოკაციებს განიხილავდნენ, ხო, თუნდაც ეხა რაღაცა ტრამპის ინიციატივის დროს რომ აბა ბუდაპეშტი და რომი და თურქეთი და ასე შემდეგ ცალკე საკითხია, მაგის დავაგება და აუ ჩამოდი მოსკოვში თუ მაგარი ბიჭი ხარ გელაპარაკო, აი მართლა აბიჟნიკური დამოკიდებულება რა, ანუ უბრალოდ მაგას ვერ გაყიდის მაღალ დონეზე. ამის თქმა ვერ გაყიდა. ეს გაყიდა რაღაცა შეიძლება ვიღაცა ვერც უნგრეთში ვერ გაყიდა, ვერც სლოვაკეთში ვერ გაყიდა, ვერც ორბანი და ვერც ფიცო ვერ ამბობს, რომ მშვიდობის თავარი შემაფერხებელი ფაქტორი არის ზელენსკი. აი ძალიან კაფეა ხელის გულზე ჩანს, რომ რუსეთს არ სურს ამ ომის დასრულება და სურს მანამდე გააგრძელოს, სანამ ესე უმიზნოდ გააგრძელებს, იმიტომ რომ მისთვის გაჩერება არის კატასტროფა. ამასობაში ფიცოც მორჯულების გზას დაადგა კი, ეგ საინტერესო ცალკე ამბავია. ტრამპის ცოტა დატოქვის მერე ხო მოუწია ტრამპის პოლიტიკა ხო შეუცნობელია მისი გზები. ხა ცოტა ესე გამოდის, მაგრამ ხო სხვათა შორის აი ეგ გამოიკვეთა, რომ ძალიან კარგად იმუშავა ტრამპის ფაქტორმა მაგათ შემთხვევაში. იქ დრუჟბა იბომბება, დღესაც დაიბომბა. აქეთ 90%-ით უნგრეთი და სლოვაკეთი არის დამოკიდებული, მაგ 80-ით არის თუ არ ვცდები უნგრეთი და 95-ით არის სლოვაკეთი დამოკიდებული მაგ ნავთობ რესურსზე კონკრეტულად და ამასობაში ფიცო ჩადის ზელენსკისთან შესახვედრად და იქ ამბობს, რომ მე ვუჭერ მხარს უკრაინის ევროინტეგრაციას. აი, ანუ ეს იყო ძალიან დიდი შემოგვიმება. მე ძალიან მომეწონა ეს ამბავი. ორბანის მოვა. ველოდები ორბანის მოდრეკვას და აქ მე ვიღაცების რეაქციებს. იცი რა მინდოდა ამაზე მეთქვაოთო? სულ ფიქრობ ხოლმე ყველაფერს აი ამ პროცესს როცა მიმოვიხილავ თუ განვიხილავ თუ უბრალოდ ფიქრობ რა თქმა უნდა საქართველოს კონტექსტიც ამ ყველაფერს ყოველთვის ახლავს თავს, ხო და თან და ჩვენ ალბათ დარწმუნებული ვარ შენც ეგრე ხარ და რაღაცა ჩვენი მხრიდანაც მე რაღაც ჩვენი პერსპექტივიდან უყურებ. აი ამ ფიცოს ვიზიტს როცა უყურებდი უკრაინაში, ხო, 2 დღის წინ არის, ხო? და აი ამ განცხადებს როცა ვისმენდი დავფიქრდი ნეტა რას ფიქრობენ ქოცები რა, იმიტომ რომ ან მათი ამომრჩევლები უბრალოდ რომ ისინი რას ფიქრობენ ეგ გასაგებია. ნახე, ანუ უნგრეთის და სლოვაკეთის პოზიციას შეიძლება რაღაცა სხვანაირად ცოტა შეიძლება ვცდებით ემას, მაგრამ ეს მინდოდა რომ მეთქვა რა. უნგრეთის და სლოვაკეთის პოზიცია შეიძლება გაიგო, როდესაც ის ხალხი საუბრობს ნავთ 95%-ით რაღაცა ენერგო დამოკიდებულებაზე, მაგრამ შენ საქართველოს რო ხარ, ოკუპირებული რო ხარ, დასავლელ პარტნიორებს რო კარგავ, რეგიონში სტატუსს რო კარგავ, შენ მეზობლებიდან უკვე გვერდზე რო აგიარეს და უკრაინას რო აგინებ,
ორბანთან ერთად ანშტერი ხარ ან მოღალატე ადრეც მედო ეს ალფაზე და მინდა ვთქვა რა უკრაინასთან დაკავშირებით ესეთი რაღაცა. მე ჩემი ოჯახი არის სოხუმიდან. ჩვენ წავიკითხე სხვათა შორის რომ უკრაინელები დაგეხმარნენ გამოსვლაში, ხო? ხო, აი მე რო დღეს ცოცხალი ვარ, და ჩემი ზურსულად იყო მაგ დროს ანუ მადლიერი ვარ უკრაინელების. მაგრამ ნახე ახლა მთავარი кейსი რა არის. როცა საბჭოთა კავშირი ინგრეოდა, მაშინ საბჭოთა კავშირს ყავდა ყირიმში შავი ზღვის ფლოტი, ხო? შავი ზღვის ფლოტი შედიოდა საბჭოთა კავშირის დაქვემდებარებაში. და ანუ პროპაგანდა როგორ ყიდის დღეს იმედზე, პოსტივიზე და რუსები როგორ ამბობენ ამას, რომ იქ შემოსული გემებიო აფხაზეთში, სოხუმში, რომელმაც 5000-ზე მეტი კაცი გადაარჩინა სიცოცხლეს. აი, ჩემები 27-ში გამოვიდნენ, მამა ჩემი იქ იბრძოდა 19 წელს იყო მაშინ და ნუ ჩემი ოჯახი გამოიყვანა და უბრალოდ ისეთი მოცემულობა იყო, რომ ან ის გემი გაიყვანდა, ან შეიძლება დახოცილიყვნენ და აფხაზებს დაეხოცათ. არ დაუხოცავთ მეშვიდობიანი მოსახლეობა თუ რა, ან რუსებს. მაგრამ ნუ ესე მოხდა, რომ გადავრჩით და მე ვარ დღეს და ანუ ამით თემას რო დაუბრუნდე ისევ. პროპაგანდისტები ამბობენ, რომ ის გემებიო კი მოვიდაო, მაგრამ ეგ გემებიო გამოგზავნილი იყო რუსეთის შავი ზღვის ფლოტის მიერო და იმ რუსეთის შავი ზღვის ფლოტმაო მე გამოგზავნაო ბალტინიო, რომელმაც შემდგომ შემოიყვანაო ჯარებიო, იმაში ფოთში შემოიყვანაო და ამითო ესე ვთქვათ, უკრაინელებიო აქეთ კი გვეხმარებოდნენო, მაგრამ აქეთ ეროვნული ხელისუფლების დამხობას უწყობდნენო ხელს, რაც არის არასწორი. ბალტინი ანუ მაშინ ეს არის 1993 წელი, მაშინ არის უკრაინა დამოუკიდებელი, მაშინ არის დამოუკიდებელი უკვე რუსეთიც, ხო, დაშლილია საბჭოთა კავშირი. შავი ზღვის ფლოტი იყო ორად გახლეჩილი. ნაწილი გემებისა ემორჩილება კრავჩუკს, რომელიც არის უკრაინის პრეზიდენტი, ნაწილი გემებისა, რომელიც იყო რუსეთის შავი ზღვის ფლოტის მთავარი ბერკეტი, ემორჩილება რუსეთის თავდაცვის მინისტრს გრაჩოვს. და ბალტინის შემოსვლა საქართველოში არის გრაჩოვის ბრძანებით, ხოლო იმ გემების შემოსვლა აფხაზეთში და სოხუმში, რომელმაც გადაარჩინა 5000 ადამიანი, არის უშუალოდ კრავჩუკის ბრძანებით, რომელიც მოქმედებდა როგორც სუვერენული აქტორი, დამოუკიდებელი აქტორი და მან გამოგზავნა ეს გემები, სატრანსპორტო გემები, რამდენიმე სამხედრო სანაპირო ხომალდი იყო თვალწდები, რომ გადაარჩინეს მე 5000 ადამიანი. ანუ ამით იმის თქვა მინდა, რომ ჯერ ეს თემაც უნდა მოხსნათ, რომ ბალტინი და ის ერთმანეთთან არ არის კავშირში, ის მოქმედებდა რუსული გავლენით, რომელმაც ხელი შეუწყო არეულობას და ხოცვას ქართველებისა და იქ შემდეგ გამსახურდიას და აი ამ შევარდნაძის აი ამ აქტორებს შორის დაპირისპირებას ცეცხლი გააღვივა იმისთვის, რომ ყოფილიყო ეს პოლარიზება და საქართველოს ყოფილიყო განადგურების პირას მიყვანილი. ეს არის ამ შემსრულებელი იყო ბალტინი, რომელიც რუსეთიდან იმართებოდა. გარდა ამისა, ასევე მინდა ვთქვა, რომ უკრაინელების მადლიერი ვარ ასევე იმისთვის, რომ უსნოს ბატალიონი იბრძოდა აფხაზეთში ქართველებთან და იმიტომ იბრძოდნენ, რომ ისინი დარწმუნებული იყვნენ, რომ რუსეთი არის საერთო მტერი, ეს ჯერ კიდევ 93-ში ფიქრობდნენ, ხო? და გარდა ამისა, აი ამ ბატალიონის ბრძოლისა და ხომალდების შემოსვლისა უმნიშვნელოვანესი არის ასევე ვერტმფრენების როლი. ამ ხალხმა ჩამოაყალიბა სპეციალური სამაშველო ესკადრილია და მი-17 და მი-8-ით გადაარჩინეს 7000-მდე ადამიანი, ხოლო ისინი ვისი გაყვანაც ვერ მოახერხეს, ჩაუტანეს თბილი ტანსაცმელი და საკვები, რომ გადარჩენილიყო ეს ხალხი, ანუ კოდორით რომ მოდიოდნენ ქართველები, მათზე მაქვს საუბარი. ამიტომ როცა კოცებისგან და პრორუსებისგან ვიგებ, რომ აი უკრაინას რა გავუკეთ ძალიან ბევრი, რომელი ქვეყანა დაგვეხმარა ჩვენ, აი პირადად მე მაგიტო ვარ მართლა მადლიერი, რომ მე შეიძლება ცოცხალი არ ყოფილიყავი და ჩემი მშობლები. თქვენ როგორ გადმოხვედით ამ ვერტმფრენებით? არა, ჩვენ გადმოვედით გემით. ხომალდით. ხო და ეს ხომალდი გავიდა 27-ში და რავი, შეიძლება უბრალოდ რო არ შემოსულიყვნენ და ეხოცათ იქ ჩემი ოჯახის წევრები და ჩემი ოჯახის წევრების გარდა კიდე რამდენიმე 1000 ადამიანი მარტო მე ხო რა. ამიტომ დასაფასებელია ის რაც ამ სახელმწიფომ ჩვენთვის გააკეთა და ჩვენ ვართ მადლიერები ამისთვის. და კოცების და პრორუსების დამოკიდებულება არის რა უმადურობის პიკია რა.
რასაც ამ სახელმწიფო. დიდი ალბათობით მაგ ხალხს ხვალ არ შერცხვება. არა, ნუ ესენი არიან უბრალოდ ისეთი. თუმცა ხო, ნუ რადგან რაღაც პირად ამბებზე წავედით, რაღაცნაირად გადახვევა გამოგვივიდა. მე არასოდეს არ დამავიწყდება, როგორ შემრცხვა, როცა უკრაინაში ჩავედი, ომი იყო რამდენიმე დღის დაწყებული, რაღაც ღარიბაშვილის იმ ცნობილი განცხადების შემდეგ პირველ მარტს შევედი უკრაინაში და პირველივე ვინც შემხვდა მესაზღვრე ძალიან უხერხულად მითხრა, რომ აუ საქართველოსდან ხარო და რა ცუდიაო, რომ თქვენ ასეთი საშინელი პოზიცია დაიკავეთო. თან ეს იყო ძალიან სენსიტიური მომენტები, როცა ემოციები პიკზე იყო და პირველი დღეები იყო და რაღაცა ყველა მართლა სამძიმარზე მოსულს რომ იმახსოვრებ, მაგრამ ჩვენ ამიმოდის დაახლოებით ეგეთი ის ჯარისკაცები დაახლოებით ეგეთი განცდა ჰქონდათ მაშინ, რომ ვინ იდგა იმ პირველ მძიმე დღეებში და პირველ მძიმე პერიოდში მათ გვერდით, ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო და ძალიან დიდი სირცხვილი იყო და ყველას მე ვისაც ხვდებოდი უხსნიდი ქუჩაში, რომ არა ჩვენ კაი ტიპები ვართ და იმ პოლიტიკოსმა რა თქვა და როგორც ცუდად გამოჩნდა ეს ყველაფერი არ გეწყინოთ ხალხისგან. იცი რა ეს ანუ იქაც ამას აფასებენ და იციან. მე სულ 4 ჯერ ვიყავი ამ ომის დაწყების მერე უკრაინაში და იქ ფილმს როცა ვამზადებდით უკრაინელებს ჩვენთვის უთქვამთ, რომ ანუ უკვე აცნობიერებენ კარგად რა, მიჯნავენ. ვიცით რომ თქვენ, ანუ ქართველები და საქართველოს ხელისუფლება იდენტური არ ახართ, ისინი არიან პრორუსები და რუსების, ესე ვთქვათ, რბილი ძალა, რომელიც ასრულებენ ამ დავალებას და თქვენთვის მთავარი, ესე ვთქვათ, აქტორი, რომელთა მადლიერებით ჩვენ ვართო, არისო ეს სამხედროები, რომლებიც მათთვის არა მარტო მათთვის, ჩვენი მომავლისთვის, მათი შვილების მომავლისთვის იქ სიკვდილზე მიდიან და იდება გმირებს კიდევ აუცილებლად კი და გამარჯვება უკრაინას. იცი რა, მოდი დაუბრუნდეთ ახლა ბოლოსკენ მინდა წავიდე, ჩვენ ძირითად თემებს პრინციპში რაც თავშივე დავამოსებთ და ამაზე მინდა ვისაუბრო. ესე იგი უკრაინის შეიარაღებაში არსებული ეს პოზიტიური სიახლეები და ასევე მინდოდა გვეთქვა გავიგე რუსების მხრიდან ეს სამზადისი, მაგრამ რა შეიძლება იყოს შემდგომში უკრაინის შეიარაღებული ძალების ნაბიჯები იმისთვის, რომ მინიმუმ პოზიციები გაიუმჯობესონ, ან რა ვიცი, იქნებ რამე დიდი გეგმებიც კონდეს ამ ყველაფერს. აქ რაც მინდა ხაზი გავუსვა. რამდენიმე მოსაზრებას გავეცანი ევროპელი, ბრიტანელი და ამერიკელი მიმოხილველების ვიდეო მიმოხილვებში სადაც იყო საუბარი ყირიმზე. აქცენტს აკეთებდნენ ყირიმზე და ხაზს უსვამდნენ, რომ არ არის შემთხვევითი, რომ ბოლო პერიოდში სისტემატურად თითქმის ყოველდღე ვხედავთ ჩვენ კადრებს, რომ ყირიმში საერთაშორისო სისტემებს, რაღაცა გამშვებ დანადგარებს, რადარებს და ასე შემდეგ ერთმანეთის მიყოლებით ანადგურებენ. და იყო იქ გარკვეული ვერსია ასეთ შემოთავაზებული, რომ შესაძლოა ყირიმის მიმართულებით იყოს გარკვეული მოძრაობა დეოკუპაციის ნაწილში. რას ფიქრობ, რამდენად ვთქვათ, აზრთან ახლოს არის ეს ყველაფერი? ოკეი. მოდი დავიწყოთ პირველი ნაწილი ჩვენი კითხვის. უკრაინა ბოლო პერიოდში საკმაოდ, ესე ვთქვათ, გაძლიერდა ეროვნული სამხედრო წარმოების კუთხით და უკვე ზელენსკიმაც დაადასტურა, რომ სადღაც 60%-მდე უკვე ჩვენ საერთო შეიარაღების წილი უკრაინის შეიარაღებისაო მოდისო ეროვნულ წარმოებულ იარაღზე, რაც არის ძალიან მაგარი ამბავი და ეს მხოლოდ მზარდია. მოდი რო ჩავშალოთ. ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც უკრაინას უჭირდა ომის საწყისი ეტაპებიდან სადაც 2023-ში უფრო მკაფიოდ გამოჩნდა ამის დეფიციტი იყო საარტილერიო დანადგარები. იმიტომ რომ საარტილერიო დანადგარები ბევრი დანადგურდა, ბევრი ესე ვთქვათ ცვეთადია ეს გულები და ესე ვთქვათ მუდმივად უწევდა რომ ემათხოვრა იქ ვიღაც ამერიკისგან იმას 9 პალადინებს ან უფრო ძველ მოდიფიკაციებს იყიდა, იქით ნორვეგიისგან, ბელგიისგან და ეს მოდიოდა ცალობით რა. ასევე იყო გერმანიისგანაც პანცერჰაუბიცა 2000-ები, ესეც ძალიან მცირე რაოდენობით მოდიოდა და ნუ მოკლედ ყველგან უწევდა აი ამ საარტილერიო სისტემების შესასყიდლად მათხოვრობა და რაც შემდეგ დროში იწელებოდა, დროში როცა იწელებოდა იქ ფრონტზე სექტორში პირობითად საარტილერიო გულების ნაკლებობა იყო, რაც აისახებოდა იმაზეც რომ ტერი უფრო წინ მოიწევდა
გარდა ამისა ასევე პრობლემა იყო საარტილერიო ჭურვების მხრივ და დღევანდელი მოცემულობა რა არის? უკრაინა დღეს უკვე არის ძალიან მაღალ დონეზე გაძლიერებული და გაზრდილი, ესე ვიტყოდი, საარტილერიო სისტემების წარმოების კუთხით. მათ აქვთ ეროვნული თვითმფრინავი საარტილერიო დანადგარი 222 ბოჰდანები, რომელთა წარმოების რაოდენობა ძალიან შთამბეჭდავია, ბოლო ინფორმაციით თურმე 355 ერთეული უწარმოებიათ და ბუქსირებადი ვერსია ამ თვითმფრინავი დანადგარისა 100 ერთეული უწარმოებიათ. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ ეს მხოლოდ მზარდია და ასევე ნიშნავს იმას, რომ აი ამ მიმართულებით მათ აღარ სჭირდებათ უკვე პირობითად სხვა ქვეყნებისგან ფორს მაჟორულად იმათხოვონ, იმიტომ რომ რადგანაც მზარდია, ისინი სრულად შეძლებენ რომ გადავკი ახლა სხვებიც აქვთ და ბევრიც აქვთ სხვები, მაგრამ შეძლებენ რომ დანაკარგების თავისი წარმოებით შეავსონ, აქვთ შასების წარმოება, აქვთ ლულების წარმოება, ლულების წარმოება თვითონ არა აქვთ, უფრო საფრანგეთი და ბოლო ინფორმაციით მათ შორის სლოვაკეთიც უმზადებს ფრანგული ცეზარების და ზუზანაურების ლულებს იყენებსო ეს ბოჰდანები და კომპლექსურ ერთობლიობაში ისინი ახერხებენ ძალიან სწრაფად ამ სისტემების დამზადებას, რაც შემდგომ ფრონტზეც აისახება. ეს ერთი მიმართულება, რაც ძალიან მაგარია და ძალიან ესეთი მოწყვლადი, ესე ვთქვათ, კომპონენტი იყო, რაც უკვე ამოავსეს. მეორე და უმნიშვნელოვანესი ეს არის კამიკაძე შორსროლელი დრონების დამზადება და რა თქმა უნდა FPV კამიკაძე დრონების დამზადება, რომელიც 99% მზადდება უკრაინაში. ის რომ დღეს ყოველდღიურად თუ არა კვირაში ერთხელ ორჯერ მაინც იბომბება რუსული ნავთობგადამამუშავებელი ქარხნები, იბომბება უკრაინული იარაღით, ანუ კამიკაძე დრონების მასშტაბური წარმოებით. დღეში წარმოება კამიკაძე დრონებისა არის ასული 400-დან 500 ერთეულამდე, რაც ძალიან მაღალი, ესე ვთქვათ, წარმადობა არის და ეს მხოლოდ იზრდება. ბოლო მონაცემებით, ბოლო ინფორმაციით, აგერ ფრთოსანი რაკეტების წარმოება დაიწყეს ფლამინგოების, ხო? დღეში ერთ საწარმოებენო და ოქტომბრის ბოლოს ავლენო 8 ერთეულამდე, რაც ძალიან ბევრია და პირობითად როცა დაგროვდება და კომბინირებული იერიშს დაგეგმავენ სადღაც, თვეში ერთხელ შეუძლიათ რა ჯოჯოხეთი მოუწყონ რუსეთის რომელიღაცა ობიექტს, როცა გაუშვებენ ბევრ იმას კამიკაძე დრონს და ფრთოსან რაკეტას. ფლამინგოების გარდა ნეპტუნებია, იქ გერმანელებთან ერთად არის რაღაცა გასაიდუმლოებული პროექტი ფრთოსანი რაკეტის შესახებ. რასთან დაკავშირებითაც ჯერ არ აქვს ინფორმაცია, მაგრამ ეს მხოლოდ მზარდია, იზრდება. ანუ ეს რას ნიშნავს? აი ესე შეფასებით დონეზე რო ვთქვათ, ეს ნიშნავს იმას, რომ უკრაინამ უკვე ომი აღარ წააგო. როდესაც სახელმწიფო ესეთ მასობრივ, მასშტაბურ სასტიკ ომში ახერხებს, რომ საკუთარი საჭიროების უზრუნველყოფას საკუთარი სიმძლავრეებით, თვითონ არა, რა თქმა უნდა, მარტო იქ ამერიკელების და ევროპელების ფინანსური მხარდაჭერა, ნედლეული მხარდაჭერა, მაგრამ ეს ყველაფერი კომბინირებულად შეკურა ხდება ამ ყველაფერს და თვითონ ამზადებენ. შესაძლოა უკრაინაში, შესაძლოა ევროპაშიც, ხოლო უკრაინაში რაც არის მათ საწარმოებში, აი ამის ესე ვთქვათ, საწარმოო ხაზის გამართვა ამბობენ, რომ ეს არის მიწის ქვეშ. და ეს მიწის ქვეშ თუ არის, კიდევ უფრო მაგარი ამბავია, იმიტომ რომ რუსებს ისკანდერებით და ხანსერთებით და კალიბრებით არ აქვს შესაძლებლობა რომ მიწის ქვეშ ჩახრიტონ. სხვათა შორის იყო ინფორმაცია მაგაზე, რომ ფლამინგოებს სადაც რომელიც იფსო აღმოჩნდა, სპეციალურად გავრცელეს ეგ უკრაინელებმა არასწორი, ესე ვთქვათ, კოორდინატები და შემდეგ რუსებმაც აღიარეს, რომ არასწორი კოორდინატები ყოფილა. ხო, ანუ ეს რაც შეეხება შიდა წარმოებას, ანუ შიდა წარმოება მხოლოდ მზარდია, ნელ-ნელა ყველაფერი იზრდება და კიდევ უფრო გაიზრდება და ძალიან სწორ რაღაცას მიაგნეს ევროპელებთან ურთიერთობაში. უკრაინა იმაზე კი არ არის უკვე ორიენტირებული, რომ აი ელოდოს, ევროპის რომელიღაც საწარმოში, პირობითად Rheinmetall-ში, MBDA-ში, ან რა ვიცი, სხვადასხვა საწარმოებში წარმოებული ფრთოსანი რაკეტების რაღაცა ნაწილის გადახარისხება, როდის მოხდება საფრანგეთისთვის და როდის მოხდება უკრაინისთვის. მაგრამ ძალიან სწორ რაღაცას მიაგნეს, რომ ფულებს იზიდავენ. ეს თანხები იდება უკრაინის ეროვნულ სამხედრო წარმოებაში და ასევე უზრუნველყოფა ხდება ნედლეულით და ეს კომბინირებულ მოცემულობაში გვაძლევს ისეთ სიტუაციას, სადაც უკრაინა მხოლოდ მეტ და მეტ შეიარაღებას დაამზადებს და რუსეთისთვის კიდევ უფრო მძიმე ასატანი იქნება ამ ომში. აქედან გამომდინარე, აი ამ კომპონენტით შევაფასებდი მარტო იმას, რომ უკრაინამ ომი აღარ წააგო.
მინიმუმ აღარ წააგო და გამარჯვება ჯერ კიდევ წინ არის. ხოლო მეორე შეკითხვა შენ დამისვა ყირიმზე, ხო? კი, ყირიმზე და ზოგადად, ანუ მათი მხრიდან თქვათ რა მანევრები შეიძლება ვნახოთ მარტო მოგერიების თქვათ რეჟიმში რომ თქვათ იქნებიან თუ არის რამე პერსპექტივა გარღვევის, არ ვიცი, იცი რა, მე წელს არ ველოდები გარღვევას, სიმართლე გითხრა, იმიტომ რომ ჯერ არ არის იმ რაოდენობის არც შეიარაღება, განსაკუთრებით ავიაციის კუთხით, პილოტირებადი ავიაცია დასჭირდება უკრაინას აუცილებლად იმ რაოდენობით და იმ სისტემით, რომელიც არის დასავლური სტანდარტის და აი ამ დასავლური სტანდარტის იმ ხარისხში მოქმედება, რა ხარისხშიც ისრაელი მოქმედებდა ირანის წინააღმდეგ, ჯერ უკრაინაში ვერ იქნება და ამას ცოტა დრო დასჭირდება. ამიტომ დღევანდელი მოცემულობით მე უკრაინის გამარჯვებას ხედავ თავდაცვითი ომის წარმოებაში, მაქსიმალურად გამოფიტონ, ბევრად მეტი უნდა გაანადგურონ ცოცხალი ძალა, ბევრად მეტი უნდა გაანადგურონ ჯავშან ტექნიკა და ვფიქრობ, რომ მომავალი წლის ამ დროს ზაფხულში აუცილებლად დადგება ის მომენტი, რომ უკრაინა შეძლებს სადღაც შთამბეჭდავი რაღაცის გაკეთებას რა. მოდი ესე ლაკონიურად შემოვიფარგლები, არ მიყვარს რაღაც ეს გადაჭარბებული რაღაცები, იმას მოსკოვს აიღებენ და რაღაცები მე არ მახასიათებს, მაგრამ მგონია, რომ 2026 წლის ზაფხული იქნება ის მომენტი რაოდენობის თვალსაზრისით, მუხტის თვალსაზრისით, როცა უკრაინა სადღაც მნიშვნელოვან შერბობას გააკეთებს, რაც უკვე დააჩქარებს რუსეთის, ესე ვთქვათ, ნეგატიურ ტალღას ამ ომთან დაკავშირებით. ხო, ანუ გულისხმობ იმას, რომ კომპლექსურია ყველაფერი, შეიარაღების წარმოების საკმარის სიმძლავრეებზე. აი ცოცხალ ძალაზე აუცილებლად უნდა დაკითხვა, შენ ახსენე, რომ აი იგივე ფრონტზე არგო მონაკვეთებში ვთქვათ ეს იგრძნობა და ამაზე ღიად ამბობენ, ხო? მაგრამ მეორეს მხრივ მე წავიკითხე ეგეთ ინფორმაცია, რომ თავად რუსები, არ მახსოვს ვინ, ამბობდნენ ესეთ რამეს, რომ აგერ უკრაინაშიო ახალგაზრდებს აძლევენ უფლებას, რომ ქვეყანა დატოვონ თუ ჭირდებათო და რადგან ქვეყნის დატოვების უფლებას აძლევენ, ეგ ნიშნავს იმას, რომ მათ არ აქვთ რისკი იმის, რომ ხვალ დაჭირდეთ მობილიზაციის გამოცხადების. საჭიროება დაუდგეთო და ამ დროს ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ რუსეთი განიხილავს მობილიზაციის გამოცხადებას, ხო? ხო, ანუ რა შეიძლება ვთქვათ მაგ მხრივ, ანუ დეფიციტი რას ნიშნავს, ანუ ეგაც ცოტა ეს არის რა, ძალიან სუბიექტური გაგებით შეიძლება ბევრი ინტერპრეტაცია შეიძლება ამაზე იყოს, რას ნიშნავს ანუ ნაკლებობა ცოცხალი ძალის უკრაინის შემთხვევაში, ხევი. იცი რა, უკრაინას ცოცხალი ძალის ნაკლებობა აქვსო, მე ამას ვერ ვხედავ, ნუ კი ახლა რუსებზე ნაკლები აქვთ აღმოსავლეთის ფრონტზე. პირობითად აღმოსავლეთის ფრონტზე განლაგებულია უხეში დათვლებით სადღაც 300,000-მდე უკრაინელი ჯარისკაცი, აი საკვანძო ზონებში. ნუ რუსების რაოდენობა არის სადღაც 650-დან 700-მდე, ორჯერ მეტია. უკრაინის თოფიანი ადამიანის რაოდენობა, ეს უხეშად ვთქვათ, არის სადღაც 800,000-დან 900,000-მდე, მაგრამ ძირითადი ნაწილი ეს არის ცენტრში თავმოყრილი, მაგრამ გამობრძმედილი ბრძოლაში ნაწილებისა არის 400-დან 450,000-მდე მეტი არა, მაგრამ ეს არის სავსებით საკმარისი იმისთვის, რომ მათ ჯერ გაუძლონ კიდეც და ასევე რაღაცა პერიოდის შემდეგ კონკრეტულ მიმართულებაზე პირობითად 60,000, 70,000-სიანმა დაჯგუფებამ მნიშვნელოვანი გარღვევა განახორციელოს. მაგრამ პრობლემები ფიქსირდება, მოდი ახლა ღიად ვლაპარაკ ახლა იმას რუსების პროპაგანდას ვარ დავემსგავსე. კი, რა თქმა უნდა, არ ვიფრანჭებით. ხო, პრობლემა არის რაში ვხედავ? პრობლემა არის მენეჯმენტში უკრაინაში. ძალიან ბევრია ისეთი სამხედრო ნაწილები, რომელიც არის პირობითად სადღაც ისვენებს და არის რაღაცა ნაწილები, რომელიც არის ფრონტზე და ის არ არის საკმარისად დაკომპლექტებული, იმიტომ რომ იქ მენეჯმენტშია პრობლემა, ბრიგადის მეთაურს პრობლემა აქვს, მიმართულების არაკომპეტენტურობაც ფიქსირდება. მაგრამ ბოლო პერიოდში აი დაახლოებით 3 თვეა უკრაინელები გადავიდნენ კორპუსების სისტემაზე. ამ კორპუსების სისტემა რას ნიშნავს, რომ ზოგადად კორპუსი საბჭოთა გაგებით ნიშნავს დაახლოებით 50,000 ჯარისკაცის გაერთიანებას. მაგრამ უკრაინელებმა საბჭოთა გაგებით დივიზია, რასაც გულისხმობს დაახლოებით 10-12,000 ჯარისკაცი, მაგას დაარქვეს კორპუსი და
უკრაინულ რეალობაში корпуსი არის იგივე, რაც რუსულ რეალობაში დივიზია, რომელიც აერთიანებს პირობითად 5-6 ბრიგადას. ანუ ამით რის თქმა უნდა, корпуსების სისტემაზე რო გადავიდნენ, ბევრად უფრო მობილურები, ბევრად უფრო მანევრულები გახდნენ. корпуსებს ხელმძღვანელობენ ის ბრიგადები და იმ ბრიგადის მეთაურები უკვე, რომლებიც არიან ყველაზე წარმატებულები ბრძოლაში. პირობითად პოკროვსკის მიმართულებაზე ფიქსირდება აზოვის მესამე მოიერიშე ბრიგადა, რომელიც ხელმძღვანელიც არის ბილეცკი. ეს ბრიგადა არის ლეგენდარული ბრიგადა, რეალურად ძალიან, ესე ვთქვათ, მაღალი დონის სპეცოპერაციები აქვს ჩატარებული და შემდგომ ანუ რა არის თქმა მინდა რომ ყველაზე გამოცდილი ბრიგადა როცა მეთაურობს თელ корпуსს და აერთიანებს სხვა ბრიგადებს, სხვა ბრიგადის მეთაურებს, ის უფრო მობილური, მანევრული ხდება და ამის შედეგები უკვე ჩანს ფრონტზე. მაგრამ ეს ჯერ სტრუქტურიზებული არ არის იმ დონეზე, რომ მთელი არმია იყოს корпуსების დონეზე იმ ხრივ, ესე ვთქვათ, განვითარებული და დახვეწილი, რომ ეს აერთიანებდეს მთელ სისტემას. ამიტომ ეს ეტაპობრივად ყალიბდება, მენეჯმენტი იხვეწება და ის ლაფსუსები, რაც არის ზოგჯერ სერიოზულ პრობლემას ხნის ხოლმე. აი, მაგალითად, ყოფილა ისეთ შემთხვევები, როდესაც რუსები უტევდნენ რაღაცა გამოცდილი ბრიგადა, რომელიც გადაღლილია საბრძოლო მოქმედებებისგან სამკვირიანი, ორკვირიანი უწყვეტი ადგილზე ყოფნით, ის ბრიგადა გამოდის და შედის რაღაც ახალი ბრიგადა. აი ამ მომენტში რამდენიმე შემთხვევა დაფიქსირებულა, როდესაც რუსებს დაუბომბავთ ეს ბრიგადა გამომსვლელი ან შემსვლელი და დიდი დანაკარგები მიუღიათ. ხო, ეს რაღაცების დამავა არ მოყვარს, რაც რეალობაა, იმას ვამბობ. ამიტომ ეს პრობლემები ყოველთვის თავს იჩენდა და ჯერ კიდევ იჩენს არასწორი მენეჯმენტის გამო, მაგრამ კარგია რომ აი ამ ყველაფრის აღმოფხვისკენ წავიდნენ, ხოლო ცოცხალი ძალის დეფიციტი უფრო აი ამ არასწორი მენეჯმენტის გამო იყო შექმნილი ეს ნიშა, რომ ცოცხალი ძალა პრობლემა არის, იმიტომ რომ იყო ზოგიერთი ბრიგადა, სადაც ნაკლები იყო რაოდენობა ხალხის, არ უნდა ყოფილიყო, იყო სადაც ჭარბი იყო. ამიტომ ამის მენეჯმენტი უფრო ესე ვთქვათ, ჩამოყალიბდება და ასევე უკრაინამაც უნდა გააგრძელოს, რა თქმა უნდა, მობილიზაცია და იმ ახალი ჯარისკაცების გადამზადება, იმიტომ რომ რუსები, როგორც ვიცით, ბუდანოვმა თქვა გუშინ, ესეთ ინფორმაციაა, რომ რუსები აპირებენ მობილიზაციასო, მობილიზაციის გამოცხადებასო, რაც ორ რაღაცაზე მიუთითებს. პირველი, ან უკვე პოპულარობა დაკარგა ძალიან იკლებს პოპულარობა კონტრაქტზე წამსვლელებთან შორის, იმიტომ რომ ხშირია შემთხვევები, როდესაც კონტრაქტს უფორმებენ, ხელფასი აქვს $4,000, სადღაც $3,000, ну $4,000 ვთქვათ უხეშად, $4,000-$4,500 და ეს ჯარისკაცი მიდის ფრონტზე და პირობითად ხვალ მიდის შტურმზე. ისეთ შტურმზე მიდის, რომ ცოცხალი ვერ გადარჩება და ამასობაში ამ ჯარისკაცის ოფიციალური დოკუმენტები სამხედრო ნაწილში ჩაწერილი არ არის. ანუ დაშვებიან, ეს ადამიანი არ არსებობს, არ მოსულა. მოვიდა, რავი, არ მოსულა ეს ადამიანი. კი, გავიდა ფურცელზე არ არსებობს. ხო და ამით ფულს ზოგავენ და ესეთ შემთხვევები არის ათასობით. და როცა უბრალოდ ხორცის მასა მოვიდა და უთხრეს, რომ იცი რა, შენ აი აქ ხო ხარ? აი ეს სექტორი დამიშტურმე. ამ სექტორში უკრაინელები ელოდებიან, რა ვიცი, 100-ობით FPV კამიკაძე დრონი, ტყვიან ფქვევით, ნაღმყორცნით, არტილერიით, სადაზვერო დრონით, სნაიპერით და ყველაფრით. და ეს ადამიანი მიდის და ნაღმებია დალაგებული. ეს ადამიანი უნდა წავიდეს მოტოციკლეტთან ფეხით, ну, ბოლო პერიოდში უფრო მოტოციკლით და ეს ზონა უნდა გავიდეს და უნდა მივიდეს აქ. ეს ადამიანი განადგურდება, მერე მიდის მეორე, მესამე, მე100, მე200. მოქმედების ლოგიკა რაში არის? მოქმედების გასაგებია რომ ხო გადააგდეს და ფული არ მიცეს დაუშვათ, მაგრამ ხო. თუ უეჭველი სიკვდილზე უშვებ რა აზრია? აი, ფული არ არა, მაგათ არ აინტერესებთ ეგენი სიკვდილზე მიდიან. ბაიდა გადარჩეს და ვიღაცამ რაღაც პოზიცია გაამაგროს ეგ ლოგიკა. როცა წინ მიდიან და რაღაც სოფლებს იღებენ, როგორ იღებენ? პირობითად მოვიდა 100 კაცი, ხო, 100-ული მოვიდა 100-ს, 60-70 და ეუბნებიან, რომ აი ეს სექტორი დამიშტურმეთ. გაუშვებენ, ვერ გააღწევენ, ეს განადგურდა. მერე მოიყვანენ ახალს, იმ ახლიდან შესაძლოა ის სექტორი დაიკავოს სამმა კაცმა. და იმ სამი კაციდან უკვე იქ მე დროშას ააფრიალებენ და იტყვიან, რომ აი ჩვენ კი დავკარგეთ 120 კაცი, მაგრამ იმ სამმა დროშა ააფრიალა და მე პროპაგანდა ამას აჩვენებს, რომ აი დროშა ავაფრიალეთ. სხვა შორის გუშინ წინ ალფაზე მეკითხებოდნენ კონტროლები,
კუპიანსკში რა ხდება, რუსებმა დაიკავეს. აუ, ეგ კადრი ვნახე კუპიანსკში დროში დრო იდგა ვიღაცა. კუპიანსკის ცენტრში იდგა, ხო? ცენტრთან ახლოს, ხო. დასახლებაში შემოვიდა, ხო, კუპიანსკში შემოვიდა. ქალაქთან ახლოს არიან, რეალურად იქ არის რამდენიმე დასახლება, სადაც ახლოს არიან და ყველაზე მომიჯნავი ჩრდილოეთის მიმართულებით, რომ სადაც იყვნენ ინფილტრირებული მირნოები, ქვია თუ არ ვცდები, ის გაწმინდეს. მაგრამ ასევე მოიერიშე DRG ჯგუფები ეს შემოვიდნენ კუპიანსკში, რაღაც ნაწილი გაანადგურეს ტრადიციულად, რაღაც ნაწილი გადარჩა სამი კაცი გაშალეს დროშა და დრონმა გადაიღო, აღმოაჩინეს артиლერიამ დაუშვა, ნავთობსნებმა დაუშვეს და ეგენი უკვე ცოცხლები არ არის. მაგრამ კადრი იყო, როგორც კი იგებს მე გარბის კუპიანსკი ავიღეთ. და ამას აიტაცებს მე იმედი, პოზიტივი, ქართველი ტროლები და გონიათ რომ კი არ გონიათ იციან დიდი ალბათობით რაც არის, მაგრამ ესე ვთქვათ, უცოდ ინფორმაციის ნაკლებობის მქონე ადამიანებს თავიანთ ვაკუუმში ამყოფებენ რა. ხო, იქ რაღაცა ტერმინი იყო კიდე ეს კრედიტით აღება თუ როგორ ამბობენ ამაზე, ანუ დასახლების ხო, კი, რაღაცა მაქსქემის ნაწილია, ხო ეგეთ. პირობითად სამხედრო ნაწილის ხელმძღვანელმა გასცა ბრძანება, რომ ასეული უტევს რაღაცა მირნოეს, თუნდაც სოფელს. იმ სოფელს, სადაც ორი სახლი არ დგას და განადგურებულია ყველაფერი და ანუ ამ 60-მა კაცმა ან 80-მა, 100-მა კაცმა უნდა შეუტევს ამ მირნოეს წინასწარ გენშტაბს გადასცემენ, რომ ჩვენ ავიღეთ. ჯერ დაწყებული როცა არ არის. აი, მივიდა ხო 60 კაცი ვერ აიღო. მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე, მეათე რო აიღებს, აიღეს. და ამასობაში დაკარგეს 500-600 კაცი სოფელში, სადაც შენობები არ არის. მაგრამ წინასწარ უთხრეს გენშტაბს ავიღეთო, მე ამ ინფოგრაფიკულ რუკას ამოაგდებენ რასია პირველის ეთერში, ან სამხედრო პროპაგანდისტები იმ სოფელს გააწითლებენ, რომ ავიღეთო და ის გაწითლება შესაძლოა დადასტურდეს ერთ კვირაში, როცა 500 ჯარისკაცი დაკარგეს. როცა 60 ჯარისკაცით შესვლის ანონსის დროს უნდა აიღოთ, მაგრამ ესე. ნუ ერთ სიტყვით ერთი რამე ფაქტია, რომ საერთოდ არ აინტერესებთ. არ აინტერესებთ. რამდენი მოკვდა. არ ითვლიან და ხო, ანუ იმას მობილიზაციაზე ვამბობდი. ორი რაღაც დაიხსნება, რის გამოც მობილიზაციას აცხადებენ. პირველი, უკვე პოპულარობა დაკარგა და ხალხმა იცის, რაზეც უშვებენ, უოჭველი სიკვდილია. და მეორე ფაქტორიც არის, იმათ ვისაც უხდიან, ძვირი უჯდებათ, უკვე ძალიან ძვირი უჯდებათ, 3000-4000 დოლარებს იხდიან და შედეგს არ აძლევს. ამიტომ უფასოდ უნდათ აიყვანონ დიდი მასა, მაგრამ ეს დიდი მასის აყვანა იქნება ეს 300,000-400,000 თუ 9 მილიონი დააწვება ასევე რუსეთის სამუშაო ძალას, რაც ესე ვთქვათ, რეგრესი იქნება მათთვის და ასევე რა თქმა უნდა უკმაყოფილება უკვე ანუ ძალით წაყვანილების უკმაყოფილება, როცა პირველმა არ გაამართლა, პირველმა წებამ, როცა კონტრაქტით 4,000 დოლარმა არ გაამართლა და აი ეს არაპოპულარული სიტუაციის ფონზე, როცა შეიწევ 400-500 ჯარისკაცს, ეგ უკვე სერიოზული პრობლემა შეიძლება გაჩნდეს და კიდევ უფრო დრო და დრო კიდევ უფრო არაპოპულარული გახდება რუსეთისთვის ეს ომი და იქამდე მივა ეს სიტუაცია, რომ პუტინი ჩემი აზრით რაღაც სიგიჟეს მოინდომებს და იტყვის, რომ ბირთვული არაყი უნდა გამოვიყენოთო, მაგრამ მას არავინ არ შეუსრულებს ამ ბრძანებას, იმიტომ რომ რუსეთს რა ვიცი, არსებობის დასრულების სურვილი არ მგონია კონდეს არც იმ გენერალიტეტს და არც პოლიტიკურ ელიტას. ამიტომ რაღაც მომენტში იქნება წელიწადნახევარში თუ წელიწადში თუ ესე გაგრძელდა და სიგიჟე გააგრძელა რუსეთმა და არ დათანხმდა ომის ვერ გამარჯვების აღიარებას, დაუდგებათ ის მოცემულობა, რომ ააღირავებენ. ერთი ძალიან ცხადად რჩება ის განცდა, რომ ანუ არანაირად ტიპი ყველაფერზე მიდის, ანუ უკან დასახებ გზას არიტოვებს, ეკონომიკა განადგურდება, სოციალური პრობლემები იქნება, მერე ომის შემდგომი ეფექტები იქნება, რაც არ უნდა იყოს, ანუ ამ ყველაფრის მიუხედავად, რამდენი ჯარისკაცი არ უნდა დაიღუპოს, შედეგი ჭირდება და მორჩა, ანუ მისთვის ეს არის არაერთხელ გვითქვამს პოლიტიკური რეჟიმის განაცხადის მოხსნას დასჭირდება, იმიტომ რომ პირობითად სამხედრო ეკონომიკიდან ვერ გადმორთავ ეგრევე სამშვიდობიან ეკონომიკაზე, იმიტომ რომ საწარმოები მოქმედებს, ამდენი ადამიანი და დასახლებული ახალი საწარმოებია და ეს უცებ რომ გათიშო
უკვე ეკონომიკა იქნება ეს სულ ქაოსში და კოლაფსში. მაგაც ძალიან საინტერესო სტატია იყო, ვიდეოც ჩავწერე, რუსეთის ახალი საშუალო ფენა, რომელსაც ომის დასრულება არ სურს. ეგეთი სტატია იყო. ხო, ეგ მეც ხონდა საინტერესო ანალიზი იყო მეც დავდე ეგ სტატია, იმიტომ რომ ეს ადამიანები იქ დასაქმებულების აწარმოებში ბევრად უფრო მეც იღებენ ხელფას, ვიდრე იღებდნენ ომამდე. ამიტომ მათთვის ეგ არის პირიქით ფუნქცია გამოუჩნდათ. ხო, ფუნქცია გამოუჩნდათ მათ ხო და ცხოვრებას. იქ ჯარისკაცების ოჯახებზეც იყო ლაპარაკი, ვინც კონტრაქტებით არის წასული და თუნდაც დაღუპვის შემთხვევაში მე დიდ კომპენსაციებს იღებენ. კი ბატონო. ოთო ძალიან საინტერესო საუბარი გამოგვივიდა მე მგონი, ბევრი შეგვიძლია კიდევ გავაგრძელოთ, მაგრამ მოდი შემოვინახოთ შემდეგი ეპიზოდებისთვის, აქვე დავაანონსებ, რომ ხო, ნუ როგორც თქვი თავში, ჯერ ერთი მადლობა თუ შემორჩით ბოლომდე და გვისმინეთ. ეს ნიშნავს, რომ საინტერესოა თქვენთვის და ძალიან დიდი სტიმულია, როცა ვხედავ ხოლმე რომ რეიტინგები მატულობს. ძალიან დიდი სტიმულია, როცა ვხედავ რომ გამომწერების რაოდენობა მატულობს და ჩვენ არ ვაპირებთ ჯიუტად რომ გავჩერდეთ ყველაფრის მიუხედავად და ვაპირებთ რომ შევქმნათ სხვადასხვა პლატფორმები იმისთვის, რომ ადეკვატური ინფორმაცია მიიღოს ხალხმა. ძალიან დიდი მადლობა მათ, ვინც ამ ყველაფერს ხედავთ, აფასებთ და გვამხნევებთ. დაელოდეთ შემდეგ ვიდეოებს, გვეყოლება სტუმრები მუდმივად, ხშირად მოვუწევთ ოთოსაც, სხვა სამხედრო მიმოხილველებსაც და ხშირად გვექნება განმარტებითი ვიდეოები, ყოველდღიურად რა მოხდება, როგორ წავა მცვლილებები მხოლოდ უკრაინაზე არა პრინციპში. შეზღუდულები არ ვართ და ყველა აქტუალურ თემას ვცდილობთ ხოლმე რომ მივყვეთ, მაგრამ რა თქმა უნდა რუსეთ-უკრაინის ომს განსაკუთრებულ ყურადღებას უთმობთ. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ყურადღებისთვის, დაგემშვიდობებით, ოთო მადლობა სტუმრობისთვის და დაელოდეთ შემდეგ ეპიზოდს ნახვამდის.